სამობით. ბიძნევარიშვილის ფულის ნაკვები ჟურნალისტებისა და მედია საშუალებების მორიგებინძური კამპანია Real TV-ს წინააღმდეგ რამდენიმე წუთის წინ ივანიშვილის ეწოდებული საინფორმაციო სააგენტომ გავრცელა ინფორმაცია, რომ თითქოს მათი საიტის მსგავსად შექმნილ სააგენტოზე ატვირთულია Real TV-სა და ITV-ს მასალები. Real TV-ს ადმინისტრაცია ცალსახად აცხადებს, რომ მსგავსი მასალა, რაც info9.com-ზეა გამოქვეყნებული, არ არის Real TV-ს მოპოვებული და ამ საიტთან ტელეკომპანია Real TV-ს არავითარი კავშირი არ აქვს. Უფრო მეტის, ჩვენ ვეჭვობთ ელიაშვილი მიზნით, რომ ბიძინა ივანიშვილს რაც შეიძლება მეტი ფული გამოსძალოს, ამ ხერხით ცდილობს ოლიგარქის დარწმუნებას, თითქოს მის საიტს ებრძვიან და შექმნა ანალოგი, სადაც ივანიშვილზე 1000 სიბინძურია ატვირთული, როგორც ჩანს, სტილი ამჯერადაც დაცულია და ეს კვლავ ლუბა ელიაშვილის შევარდნაძის დროინდელი ტრიუკებია.